ახალი მემარჯვენეების წინასაარჩევნო კამპანია აჭარაში პარტიის ლიდერმა ხულოს რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით თავართქილაძე წარადგინა. აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში კი სიის პირველ ნომრად პაატა მგელაძე დაასახელს უმაღლესი საბჭოში მოსახედრად ასევე იბრძოლებენ ბათუმში ჯუმბერ მიჩელაძე, კომპულიტში ხაცუნა ტახაძე, შუახევში იოსებ დავითიძე, ქედაში დელა გორდელაძე, ხოლო ხელვაჩაურში თემურ თიძინიძე. ტარდება არამხოლოდ საქართველოს პარლამენტის არჩევნები, არამედ ტარდება ასევე არჩევნები აჭარის უმაღლეს საბჭოში. ჩვენ ახალ მემარჯვენეებს გვაქვს პრეტენზია, რომ სოლიდურად ვიყოთ წარმოდგენილი არამარტო საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ასევე აჭარის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. ახალი მემარჯვენეების მთავარი პრინციპი მაჟორიტარი დეპუტატობის კარძემისა არის ის, რომ ესენი უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებსაც პოლიტიკა არის ყოველდღიური ცხოვრება. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ყველაზე კარგად იციან თითოეული ოჯახის გასაჭირო, ხულოში, ქედაში, ხელვაჩაურში, თუ ნებისმიერ რაიონში აჭარის.